გიორგი ხიშტოვანია, ჩვენთან ერთად ეკონომისტი და სწორედ მასთან ერთად განვიხილავთ იპოთეკით უზრუნველყოფილი ფასიანი ქაღალდების გამოჩენა, რაც შეცვლის ქართულ საფინანსო ბაზარზე. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის და პირდაპირ გადმოვალ კითხვით. მიმდინარე წელს უნდა გამოჩნდეს უკვე იპოთეკით უზრუნველყოფილი ფასიანი ქაღალდები ბაზარზე. ძალიან საინტერესო არის, არაერთგვაროვანი მოსაზრებები არსებობს, თუ რა ეფექტი ექნება მას, თუმცა ძალიან საინტერესოა თქვენი შეფასება, რა შეიძლება შეცვალოს მან ქართულ საფინანსო ბაზარზე. თავისი გამოჩენით. თავისთავად ჩემი აზრით ყველა ახალი ინსტრუმენტი, რომელიც გაჩნდება ფინანსურ ბაზარზე, მისასალმებელია, რადგანაც ჩვენ საფინანსო სექტორს, ასე ვთქვათ, რაღაცა ინოვაციები ცოტათი აკლია, საკმაოდ კონსერვატული მოდელი ქონდა ყოველთვის არჩეული ეროვნულ ბანკს და შესაბამისად ჩემი აზრით ყველა სიახლე მისასალმებელია. ოღონდ შემდეგ უკვე თუ დეტალებში ჩავიხედავთ, კითხვები ჩდება, ხო? ანუ ჩვენ ვიცით, რომ კი ბონდების, ზოგადად ობლიგაციების ბაზრების განვითარება იყო ყოველთვის პრიორიტეტი, ასე ვთქვათ, როდესაც საუბარი იყო მთავრობის ხედვაზე ფინანსური სისტემის განვითარების, მაგრამ აქ ბოლო პერიოდია ჩვენ ვაკვირდებით ტენდენციას, რომ კომპანიები კი უშვებენ ობლიგაციებს, მაგრამ ამ ობლიგაციების უდიდეს ნაწილს ყიდულობენ კომერციული ბანკები და შესაბამისად ცოტა ესეთი უცნაურ სიტუაციას ვიღებთ, როდესაც ობლიგაციას უშვებს კერძო კომპანია, მას გამოშვებაში მას ეხმარება კომერციულთან ბანკთან აფილირებული კომპანია და შემდეგ კომერციული ბანკი ყიდულობს ამ ობლიგაციას, ხო? და შესაბამისად ეხლა რაც საინტერესო არის, ჩემი აზრით ის არის, რომ თუ გამოვიდა ესეთი ტიპის ახალი ობლიგაციები, ვინ იქნება მისი მყიდველი? ხო, ანუ ვინ უნდა შეიძინოს ასეთი ობლიგაციები, რატო ვამბობ ამას? იმიტომ რომ ველოდებით, რომ ასეთ ობლიგაციას საქართველოში კომერციული ბანკები უშვებენ და ეხლა ისინი თვითონ ხო არ იყიდიან თავისივე გამოშვებულ ობლიგაციებს. და ამიტომ კითხვა ჩდება, ვინ არის მყიდველი, ხო, ასეთი ობლიგაციების და არსებულ სიტუაციაში როგორ შეიძლება რომ ასეთი ობლიგაციების ბაზარმა იმუშაოს, ბაზარი გაჩნდეს. მე თულად წარმომიდგენია, რომ დღეს ბანკების გარდა საქართველოში ობლიგაციების ყიდვის დიდი მადა არსებობდეს და ამიტომაც კითხვა რაც მექნებოდა ეროვნულ ბანკთან, რომელიც ამბობს რომ ეს მოხდება, კითხვა მექნებოდა ვინ არიან მყიდველები მათი აზრით ასეთი ობლიგაციების. კი ბატონო გიორგი, ესე იგი ოფიციალური ვერსიით რაც ვიცით, მისი ყიდვა როგორც ფიზიკურ პირებს, ასევე იურიდიულ პირებსაც შეიძლება, თუმცა თქვენი პათოსი სავსებით გასაგებია, აი ამ უკაცრავად, აი ამ პათოსის გათვალისწინებით ძალიან საინტერესოა ბაზარს რამდენად აქვს გაზრდის საფუძველი და ზოგადად რა შეცვლის ის საფინანსო ბაზარზე ამ მიმართულებით, თუ აქვს გარკვეული პერსპექტივა. იმის გათვალისწინებით, რომ ზოგადად ეს ინსტრუმენტი, მაგალითად, არა მხოლოდ საქართველოს, არამედ აღმოსავლეთ ევროპისთვისაც საკმაოდ ახალი ინსტრუმენტი არის. პერსპექტივები როგორი არის? ხო, ანუ ასევე აქაც დავამატებ, რომ რატო ხდება ესეც ცოტა ანუ რატო არის ინტერესი დღეს ბანკების მხრიდან ამის მიმართ, ამაზეც მინდა ორი სიტყვა ვთქვა. გაძვირდა რესურსი ლარში, ძალიან გაუძვირდათ ბანკებს რესურსი ლარში და შესაბამისად ჩემი ვარაუდია, რომ ისინი ცდილობენ, რომ რაღაცნაირად დამატებითი წყაროები იპოვონ ამ გაძვირებული ლარში რესურსის, ასე ვთქვათ, ჩანაცვლების ან დამატებითი რესურსის გაჩენის, ამიტომაც სავარაუდოა, რომ ეს იპოთეკები, ეს ობლიგაციები თუ გამოვიდა, ეს ობლიგაციები გამოვა ლარში და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ექნებათ ინტერესი კომერციულ ბანკებსაც, რომ კერძო ინვესტორებიც დაინტერესონ ამ რესურსით. ოღონდ აქ ერთი კითხვა ჩდება, რამდენად სანდო იქნება უცხოელი ინვესტორებისთვის ლარში იპოთეკა, თუნდაც იპოთეკით გამყარებული ობლიგაციების შეძენა და შეიძლება ამ ხრივ ვარაუდობენ კომერციული ბანკები და ეროვნული ბანკიც, რომ რადგანაც ის იქნება გამყარებული უძრავი ქონებით, ამით უფრო დაინტერესებენ უცხოელ ინვესტორებს და ეს შეიძლება იყოს ერთი მიზეზი, ამხსნელი, რატომაც არის დღეს ესე ვთქვათ
ყოველმხრივი ინტერესი რომ ეს მოხდეს, მაგრამ ხო აი რამდენად იქნება ნდობა ლარში გამოშვებული ობლიგაციების ეს არის ერთი კითხვა და მეორე კითხვა იქნება უძრავი ქონებით ბაზარი. ვისთავად ჩვენ შეიძლება ყველას არა, მაგრამ დიდ ნაწილს შეიძლება გვახსოვდეს ყველაზე პოპულარული როდის გახდა ასეთი ტიპის ობლიგაციები, ეს გახდა მსოფლიო ფინანსური კრიზისის დროს 2000-იანების და მაშინ მთავარი მიზეზი თუ რატომაც მე ასე ვთქვათ, ცუდად პოპულარული გახდა ეს პროდუქტი იყო ის, რომ ამერიკის უძრავი ქონების ბაზარი აფეთქდა და შესაბამისად აფეთქდა ობლიგაციების ბაზარის დიდწილად, ხო? და ნუ ეხლა მე არ მინდა აქ რაღაცა ცუდი სცენარების სოლოდ საუბარი, მაგრამ დღეს საქართველოში უძრავი ქონების ბაზარი არ განიცდის, ახლა ვთქვათ, საუკეთესო დროს, ყველაზე კარგი დახასიათებით ის არის სტაგნაციაში და შესაბამისად ფასების დაც ძალიან პირობითია თუ აქ საერთოდ მას ადგილი და შესაბამისად აქ ხო ეს მე გარდა იმისა რომ ლარში თუ იქნება გამოშვებული ლარი არ არის ბოლომდე სანდო დღეს უცხოელებისთვის და მეორე უძრავი ქონების ბაზარი არ არის ბოლომდე სანდო დღეს რომ ის გააგრძელებს ზრდას და აქედან გამომდინარე გასაგებია ინტერესი რატო უნდათ ეროვნულ ბანკს და კომერციულ ბანკებს ამ ინსტრუმენტით ოპერირება, მაგრამ რისკები არსებობს. და მესამეს ვიტყვი, თუ შეიძლება ამის გისმენთ გიორგი. არის იცით, აი საინტერესო საკითხი არის შემდეგი, რომ ჩვენ გვინდოდა და გვინდა კაპიტალის ბაზრების განვითარება, კაპიტალის ბაზრის განვითარება საქართველოში, რომ ეს რაღაცა ცალმხრივი მოდელი ფინანსური სისტემი, სადაც ფაქტიურად ყველაფერს აკონტროლებენ თუ ყველაფრის მონოპოლია აქვს კომერციულ ბანკებს საფინანსო ბაზარზე, ხო? ეს მოდელი ცოტათი, ასე ვთქვათ, შეირხეს, ხო? თან ამ კომერციული ბანკებიდან ორს აქვს ფაქტიურად მონოპოლი, ოლიგოპოლური მდგომარეობა ბაზარზე, ხო? და აკონტროლებს მთლიანი ბაზრის 80%-ს. და ახლა ამ ინსტრუმენტით ხო კიდევ უფრო ესე ვთქვათ ხელს უწყობთ კომერციული ბანკების ასე ვთქვათ დომინაციის გაზრდას საფინანსო ბაზარზე ჩემი აზრით ვიდრე სხვა აქტორების გიორგი ეს რამდენად ხელს შეუწყობს ფინანსური სისტემის, ესე ვთქვათ, მრავალფეროვნების გაზრდას ქვეყანაში, მე არ ვარ დარწმუნებული, ხო? გიორგი, თქვენ ახსენეთ კი ბატონო. უფრო ხელს უწყობთ იმას, რომ კომერციული ბანკები და ორი ბანკი უპირველეს ყოვლისა კიდევ უფრო დომინანტი გახდეს ბაზარზე, იმით რომ ახალი ინსტრუმენტები გამოიტანოს და ამ ახალი ინსტრუმენტები ამ არგუმენტებით ასე ვთქვათ კიდევ უფრო აქტიური გახდეს ბაზარზე. ამიტომ აი აქ ამ მესამე ფაქტორზეც გავამახვილებ. კი ბატონო, გიორგი, თქვენ რისკები ახსენეთ. ამ ნაწილში მინდა ჩაგეკითხოთ აუცილებლად, ნამდვილად სწორი პარალელი იყო ალბათ შტატების ფინანსურ კრიზისთან დაკავშირებით, იმდენად რამდენადაც სწორედაც უძრავი ქონების ბაზარზე არსებულმა კრიზისმა გამოიწვია შემდგომში ფინანსური კრიზისი შტატებში. არსებულ რეალობაში გათვალისწინებით სხვა ბევრი ფაქტორის, მათ შორის ქართული უძრავი ქონების ბაზარის და იმის გათვალისწინებით რომ ქვეყანა პატარაა და შესაბამისად პატარა ბაზარია და უნდა ველოდოთ გარკვეული პერიოდის განმავლობაში იმ მოთხოვნის კლებას, რომელიც დღეს იპოთეკურ სესხებზე ფიქსირდება, აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით რისკები რამდენად არსებობს ამ მიმართულებით? რა არის იცით, ერთი კარგი რაც არის აქ არის შემდეგი, რომ ძალიან ასე ვთქვათ კონსერვატულები არიან ბანკებიც, როდესაც მაგალითად უძრავ ქონების უძრავი ქონებით დატვირთვა ხდება მაგალითად სესხების, ხო, საქართველოში და აქედან გამომდინარე ასე ვიტყოდი, ხო, ძალიან რთულად რო არ გამომივიდეს, რომ ის უძრავი ქონება, რომლითაც არის დატვირთული იპოთეკური სესხები, ძალიან კონსერვატულად არის შეფასებული. რაც რაღაც მხრივ კარგიც არის, რადგანაც ამ რისკებს ამცირებს. ანუ რის თქმა მინდა, ხო, ანუ თუ გამოვიდა ასეთი ობლიგაციები, რომელიც გამყარებული იქნება, ასე ვთქვათ,
უძრავი ქონებით, რომელიც და სესხებით და მე იმ სესხების უკან დგომი უძრავი ქონებით, ხო? ფიქრობ, რომ ბანკები ისე კონსერვატული ამ მანამდე არსებული კონსერვატული მიდგომის გათვალისწინებით, ასე ვთქვათ, არ იქნებიან მაღალი რისკის ქვეშ, ხო? და გონია რომ აქ პრობლემა არ არის. უფრო პრობლემა იქ არის, რომ ქვეყანაში არის ეკონომიკური турბულენცია და ქვეყნის ეკონომიკაში უძრავი ქონების და სექტორი ძალიან დიდ როლს თამაშობს და შესაბამისად ეს турბულენტურობის ხარისხი თუ გაიზარდა ქვეყნის ეკონომიკაში, აუცილებლად ეს შეეხება ქვეყნის უძრავი ქონების ბაზარს და მშენებლობის ბაზარს. და აუცილებლად შემდეგ გავლენას მოახდენს ზუსტად ასეთი ტიპის ფასიანი ქაღალდების რისკიანობაზე. ოღონდ აქ მინდა თქვა პოზიტივი, რომ ამ რისკებს ამცირებს ის, რომ თავის დროზე და ახლაც კომერციული ბანკები, როდესაც გასცემენ მაგალითად იპოთეკურ სესხებს და ამღებები თავიანთ უძრავ ქონებას, ასე ვთქვათ, როგორც უზრუნველყოფას დებენ, მიდგომა შეფასებისას ბანკების არის ძალიან კონსერვატული და ეს ამ რისკებს ამცირებს. გასაგებია, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საინტერესო ანალიზისთვის. მაყურებელს შევახსენებ, გიორგი ხიშტოვანი ეკონომისტი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი ფასიანი ქაღალდების შესახებ.